იცის. ბატონო შალვა, ჩვენ ვართ აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატა. ჩვენ ბიზნესს ვაკეთებთ, ხო? ეს ჩვენი კომპანიაც ამ ბიზნესში შედის. მაგრამ ამ ჩვენს ბიზნესში არის ერთ-ერთი საკითხი ჯეტურის საკითხი, ხო? რა თქმა უნდა. რეკლამას უკეთებს სხვა და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო და ყიდით ჩვენ. კი ბატონო. აი ეს არის მარკეტინგი. მარკეტინგის ხრიკი. რეკლამას აკეთებს სხვა, ჭუღურუ პუღურუ იმით ტელევიზიების მეშვეობით, ჭუღურუ პუღურუ წამყვანებით და ავტომობილს ვყიდით ჩვენ ძირითადად. მოდი მოусმინოთ ბატონ შალვა ციცხვაიას, რომელიც არის აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატის ტრანსპორტის ხელმძღვანელის პირველი მოადგილე და აი ამ კომპანიის იურისტი. ოთხივე ეს ადამიანები არიან კომპანიის იურისტები. გისმენთ ბატონო შალვა. მადლობა საღამო მშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამ ჯეტურის საკითხმა და კიდევ ერთხელ მინდა გარკვევით აღვნიშნო, რომ მოსახლეობას თუ უნდა ნამდვილად ჩინეთში ქარხანაში აწყობილი ავტომობილი ჯეტურის ნებისმიერი მოდელი შეიძინოს, უნდა შეიძინოს მხოლოდ მათე მოტორში. რატომ? იმისათვის, რომ მიიღოს ათწლიანი გარანტია, რეალური გარანტია, იმისათვის, რომ მიიღოს სრული სასერვისო მომსახურება ჩვენს ნებისმიერ ფილიალში, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის ფარგლებს გარეთ, იმისათვის, რომ დარწმუნებული იყოს, რომ კომპანიას ამ შემთხვევაში მათე მოტორს გააჩნია მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, სასაწყობო მეურნეობა და სრული სერვისი. და ასევე ეს არის კომპანია, რომელსაც აქვს 40 წლიანი გამოცდილება როგორც ავტოიმპორტში, ისე სერვისში და ასევე კომპანია, რომელიც არის ავტომექანიკის წევრი 200 წელზე მეტია და არის ბიზნეს პალატის, ავტოინდუსტრიის და საგზაო უსაფრთხოების კომიტეტის ხელმძღვანელი. კარგი, ბოდიშს გიხდით, დიდი დრო რო არ წავიდეს, ეს რა არის? ეს არის ფაქტები ბატონო გელა, როგორც მოგახსენეთ და წინა გადაცემაში ჩვენ როდესაც ჯეტურის ავტომობილები წარვადგინეთ, ეს არის ავტომობილები, რომლებიც არის წუნდებული, დამზადებული ყაზახეთში, რუსეთში, საღდება როგორც ახალი ავტომობილები და ისე ხდება მათი რეალიზაცია მოსახლეობაზე, ასევე ამ ორგანიზაციას არ გააჩნია არც ავტოსერვისი, არც მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და მოსახლეობა მერე იძულებულია, რომ სერვისის თქვენ გადაამოწმეთ? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფაქტებია წინააღმდეგ შემთხვევაში, საიდან გვედრება. ჩვენს გვაქვს ფოტო ვიდეო მასალა, სადაც ხმაც ნათლად იცვლის, შეძენილი გვყავს ორი ავტომობილიც და ნებისმიერ მსურველს შეუძლია მიიღოს ჩვენგან ეს ინფორმაცია ოფიციალური განაცხადი როცა დაფიქსირდება, ოფიციალურად მივაწვით.